ხდება საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც არის გამიზნული ოგნაძეების ოჯახის დასახმარებლად. მრავალშვილიანი უაღრესად გაჭირებული ოჯახი არის, ცხოვრობენ ხოთელის საავადმყოფოს შენობაში და არანაირი პირობა არ გააჩნიათ, რომ გაზარდონ ექვსი ბავშვი. დღეს ლევან ახვლედიანი და მისი ჯგუფი არდესი მოვდა მანიში იმისთვის, რომ ვერ ჩაუგდეს ამ ოჯახს. დიდ მადლობას მოახსენებს უბედას, ასევე დიდი მადლობა ვინმე მოახსენოთ მანისის მუნიციპალიტეტს გვერდში ჯგუფისთვის, ნახების შემდეგისთვის და დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ ორგანიზაციები მანისელებს, რომლებიც იკეთეს უბრალოდ ყოველთვის გვერდში. Cause
ძალიან მაგარი ადამიანი და ჩვენში ჯგუფს აღერ ვისგან ამის ორგანიზატორები ესენი ძლიერ რა მუშაობენ.